მერის განცხადება ფიქრობ არ იყო ობიექტური, რადგან პაატა ზაქარიაშვილმა პასუხი მოითხოვა პარტია ქართული ოცნების ლიდერებისგან და არა მთავრობის წევრებისგან, როგორც გაშღერდა პრემიერის მხრიდან. აუცილებელია, რომ პასუხი გაეცეს ერთ-ერთი ლიდერის მეჭიაურის განცხადებას, რომელიც საფრთხეს უქმნის მთელ ქვეყანას საკუთარი ანტიდასავლური და საფრთხის შემცველი განცხადებებით. იმეც ვიტყოდეთ, რომ პრემიერი ობიექტურად შეაფასებს ამ პროცესს და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მიიღებს ყველა გადაწყვეტილებას.